მოგესალმებით, მაინც მოვედი დღეს. დღეს შემისრულდა 51 წელი. და პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ყველას, ვინც მომილოცეთ. გუშინ მომილოცეს, ანუ ღამე, ანუ უკვე რომ შესრულდა 21 და ზოგს გონებია რომ გუშინ მქონდა, მაგალითად მაიკოს ძალიან დიდი მადლობა მაიკო, თუ მიყურებ. აი არ ვიცი რა სიტყვები არ მყოფნის ხოლმე ამ დროს. მინდა რომ ერთ დღეს რაღაცა ანუ მეც შევძლო ესეთივე სითბოს გამოჩენა, ესეთივე ყურადღების გამოჩენა და მოკლედ ეხლა მინდა მოგიყვეთ თავიდან ბოლომდე როგორი დღე მქონდა მე და სოზას. ვიწრიალე გუშინ, ვერ დავიცინე რაღაცნაირად, მაინც განც დამაქვს ხოლმე, არ ვიცი რატო ამ დაბადების დღესთან დაკავშირებით და არ დაიჯერებთ და დამეძინა დილის 10 საათზე. წარმოიდგინეთ, მთელი ღამე არ მეძინა. თავისთავად ახლა ისე ხო არ ვიждებოდი, ახლა ავდექი და რაღაცა ფილმი ჩავთე, რომ მეთქი წყალს დავალევინებ და მოკლედ ფილმს უყურებდი და ანუ 12 რო შესრულდა, უბრალოდ 12 შესრულდა კი არა, ანუ Facebook-ზე ჩემმა ძველი მისამართის მეზობელმა მომილოცა ჯერ, მერე კიდე მეორე მეზობელმა, ანუ უბრალოდ უბნელმა და ასევე ერთ-ერთი უბნელი არის სოსოს ნათლია ერთ-ერთი, ძალიან კაი გოგოა. ხო და მოკლედ აქედანაც მადლობა თუ მიყურებს, არ ვიცი. და მერე უკვე რაღაცნაირად გადავდე რა, ეს ტელეფონი ისედაც ხოლმე არ მეკუთვნის ეს დღეები საერთოდ. სოსს აქვს ხოლმე ძირითადად და ჩავიძირი ამ ასე ვთქვათ ფილმის ყურებაში, რაღაცა მინდოდა გადამერთო ყურადღება. და რომ დავიძინე სადღაც 10 საათზე, მაღვიძარა დავაყენე ცოტა ადრე, რომ მეთქი მაინც ახლა რა ვიცი მე ვინმემ რომ დარეკოს არ მოვიდეს მეთქი ხო ანუ ხო არ მეძინებოდა ხო და ამიტომ 3-ზე დავაყენე რა, მაღვიძარა გამოდის 5 საათი უნდა მძინებოდა, მაგრამ ცოტა უფრო ადრე დამირეკა ნიკამ, ჩემმა უფროსმა ბიჭმა. თან აი როგორ იცით, კარგად ღრმად რო გძინავს და ზარი ისმის თან როგორც ჩანს სოსომ დაუკლო ზარს და აი ყრუთ მესმოდა, მეთქი მაინც ახლა უხერხულია თქო რა, ვინ რეკავს, რა არის, როგორ არის რაღაცა და წამოვხდი და ვხედავ ნიკა მირეკავს ხოლმე. მოკლედ SMS-ით უპასუხე, ესო სათხარო რა შევიდა და რაღაცა და კი მეთქი ანუ ხო აქ ვარ მეთქი რა და გადმომირეკა, მითხრა რომ ესო ახლა კურიერს გამოვაგზავნიო და თავისთავად ახლა მომილოცა ყველაფერი თან ესო ვიდეოზარით დამირეკა და მომილოცა და ახლა კურიერსო გამოვაგზავნიო და ისა დავხდიო რომ გაიგო რომ ახალი დაგვიძებული ვიყავი, ხო ჩაცმული ხარ, კი მეთქი და ჩავედი ეზოში, ანუ მოვიდა კურიერი, ეს ტორტი შეუკვეთია მადარტში და აი რო ვიძახი ხოლმე მადარტს, აი ცოტა არ იყოს უცნაურად იმაშვები ხოლმე და რატო ახლა გეტყვით. მე ხომ აქ ჩემი შეპესე, მართალია ამ ეტაპზე უმოქმედოა, მაგრამ ჩემი კომპანია მაქვს, შეიძლება ითქვას რა, დირექტორი გახლავართ ამ კომპანიის და ჩემ კომპანიას ქვია მადი არტი. წარმოიდგინეთ, ერთ ასოშია მხოლოდ სხვაობა, ის არის მად არტი და ჩემი არის მადი არტი. მოკლედ მად არტის ტორტი მომივიდა საჩუქრად, ძალიან გამიხარდა. ნიკამ გამომიგზავნა კურიერით დაბადების დღისთვის ისეთი საყვარელი ლამაზი ტორტი მად არტის, ჩანს თუ არა ჩანს. მოკლედ აი ესეთი ხილის ტორტი. დიდი მადლობა აქედანაც ჩემ უფროს ბიჭს. თავისთავად ახლა ნიკა ვერ მოვიდოდა ფიზიკურად, იმიტომ რომ პეჭეწუნა
ლუსი ცოტა ვერ არის კარგად, ანუ რაღაცა ბრონხებთან დაკავშირებული. ხო, მერე ანუ ეხლა მე ვყვები თანმიმდევრობით, ანუ როგორ იყო, რა იყო. ხო, მერე SMS-ების ეხლა შევხედე რა მობილურში. ვნახე მაიკოსაც მოუწერია, ანუ მოლოცვის ესეთი ღია ბარათი იყო და გამომიგზავნა, ასე ვთქვათ, თანხა და ისე გამიხარდა, მაიკო ისე გამიხარდა. არ ვამბობდი, შეგნებულად არ ვამბობდი ვიდეოში, იმიტომ რომ რა ვიცი მე, ხო იცით, მაინც ადამიანებს სხვადასხვანაირად ესმით ყველაფერი და მაქსიმალურად უკვე ვცდილობ ხოლმე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ვლოგების არხია და ადამიანები როგორც ასე სიმართლეს უნდა საუბრობდეს, ხო, ზოგადად თავის ცხოვრებაზე, ანუ რა ხდება, როგორ ხდება, რაღაც აბა რა აზრი აქვს ვლოგებს თუ ეს ყველაფერი დაიმალა, ხო, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ მე ჰეითის მსხვერპლი ვხვდები ხოლმე, აღარ ვთქვი ის, რომ დენის გადასახადი მქონდა, ანუ ესე პირდაპირ ღიად რა, ხო და მოკლედ ავდექი და ესეც სრულად დავფარე, მოკლედ აი დავისვენ. მეთქი თან 22-ია ხვალ, ანუ ხვალ ფაქტიურად ხვალ გამითიშავდნენ, ესე გამოდის რა, ანუ 22 რიცხვამდეა რა და აი რასაც ქვია, რამხელა საჩუქარი გამიკეთა, ხო წარმოგიდგენიათ, თან ნინომაც ხო მანამდე, ანუ ერთი დღით ადრე, ანუ გუშინ უკვე აღარ მახსოვს ხო გეუბნებით. ნუ მოკლედ ნინომაც ჩამირიცხა თანხა და აი ესე რა, ხო, მერე მოვიდა საღამოს, ანუ ვანდამ მომწერა, რომ საღამოსო გამოვალთ მე და დედიკო და იცით როგორ ვიყავი, აი ძილი მაკლდა აშკარად და სოსოსველონები დედა მოდი მეთქი რა, ცოტა ხანი თვალს მოვატყუებ მეთქი რა. ერთი 15 წუთით მაინც რაღაცა იმას ვიზამთქო, წამოწვევი და კარგიო სოსომ. ხო და ზუსტად ესე იგი, აი ჩაძინებული რო ვარ რაღაცა და კარებზე კაკუნია და ნუ მივხვდი რომ მაგრამ მაინც ვიკითხე მეთქი ვინ არის, იმიტომ რა ვიცი მე არასოდეს არ გავუღოთ პირდაპირ კარები, გინდა ცელოდებოდეთ ვინმეს, ყოველთვის მაინც იკითხე. ხო და ვინ იქნებაო, იქნება მანდასხმამის მისდადეჩების და მოკლედ გავაღე, შემოვიდნენ ვანდამ და დედა მაჩუქეს ესეთი იცოდე რომ არ მქონდა ეს ჩაიდანი ახალი ზუსტად ისეთია როგორც ანუ მქონდა მაგრამ ეს ამ ჩაიდანს თავის დასაქმედია კონკრეტულად ეს ხომ გადავაკეთე ეს და იმ ჩაიდნის ეს თავსახური რო ახურია და ეხლა ეს ორი ჩაიდანი მაქვს რა ეს ახალი ეს ცოტათი განსხვავდება მე მგონი ფორმაში თუ ერთნაირია მე მგონი ერთნაირია რა სხვა სახელები აქვს რა მოკლედ და ესეთი საჩუქარი მივიღე ვანდასთან ასევე ტუჩაცხი რომელიც მომეწონა და ანუ ეს უფერული რა მოკლედ ვარდის არომატებით ხო და ტორტიც მოიტანეს ну მომილოცეს რანათელინზეა იმიტომ რომ დღეს მადლენას დაბადების დღეა ვაი სოსომარიცი სიმღერა ხო არ შევცვალოთ და ერთიანი აქეთ და ჩავარჭოთ და ხუთიანი აქეთ ვიქნებით 15 წლის და მოკლედ ვისხედით, ვისაუბრეთ, ხო, კოტემ პატარა თანხა გამოატანა ჩემთვის, ვანდამაც თანხითაც, ასე ვთქვათ, საჩუქარი გამიკეთა და დედამაც თავისთავად და მოკლედ ცოტათი რაღაცა პატარა თანხა შემიგროვდა. ხო, არ ვიცი ახლა არ მგონია ახლა ისევ ჩემ თავზე დავხარჯო მე ჩემ თავის ამბავი ვიცი იშვიათად რომ რაღაცა ჩემთვის შევიძინო მაგრამ რა ვიცი ახლა დავფიქრდები ცოტა იქნებდა რაღაცა მაინც შევიძინო საკუთარი თავისთვისაც ხო ვიზრუნო ხანდახან ათაში ერთხელ მაინც ახლა ჩაის მივითმევ ხო და მერე თან ხუმრობდით მეთქი
ეს ისინი რა ქვია რომ ამოვიღე რა რიცხვები. მეთქი ესე ხო არ ჩავარჭოთ თქო. ანუ 15 და არა 51 პირიქით რა. ხო, ну, ეხლა ვინც დაუშვათ 19 წლის ხდება, ხო სასაცილოდ გამოიყურება უკუღმა რიცხვი 91. ხო და ესე მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობელი ვარ. აი, არ ვიცი რა, ვინც מחარებთ, ვინც გულს მითმობთ სიტყვებით, საქმით, თუ ასე თუ ისე, მოკლედ, ყველას ძალიან დიდი მადლობა. ასმაგად გადაეხადოს ღმერთს თქვენთვის და ასევე მეც მქონდეს იმდენი შესაძლებლობა, რომ აი, არ ვიცი, ახლა ბევრი ალბათ მაგ კუთხით მე არ მიცნობთ და ძალიან დიდი მოლოდინი მაქვს, რომ გამიცნობთ. ძალიან მიყვარს სურპრიზების გაკეთება და საჩუქრების გაკეთება, ზოგადად მე ესეთი ტიპი ვარ და უფრო მეტად მახარებს ხოლმე რაღაცნაირად, როცა ვინმეს ვახარებ, ვიდრე მე როცა მიკეთებენ რამეს რა, თუმცა ესეც მიხარია თავისთავად რა თქმა უნდა, მაგრამ აი შედარებისთვის, ხო, ის უფრო მეტად მახარებს მე როცა ვაკეთებ რამესა, უფრო რაღაცნაირად აი თავს რაღაცა ძალიან ბედნიერად ვხსნებ ხოლმე მაგ დროს. იმიტომ რომ ჩემთვის ადამიანების გახარება რაღაცა ძალიან ბევრს ნიშნავს და ასე მგონია რომ აი როცა თან ვუყურებ ხოლმე რაღაცებს გავს ვიდეოს ვინმე რომ ეხმარება ვინმეს და აი გული მიჩუქდება ხოლმე და ვტირი ვარ ხოლმე იმიტომ რომ რაღაცა აი სიკეთე იმდენად ცოტა ჩვენ სამყაროში რომ რაღაცეთ გინდაც დადგმული იყოს არა აქვს მნიშვნელობა რაღაცნაირად ესე გულს მithმობს ხოლმე ხო მოკლედ ასე ცოტა ნავირია ეს ბოლო დღეებში რაღაცა არ ვიცი ყვების ამბავი ცოტა ამერია საათებიდან გამომდინარე მიუხედავად იმისა რომ კალორიებს არ ვარღვევ ანუ ჩვეულებრივად ახლა კლებაში იმ ისე საგრძნობლად აღარ ვიკლებ ესე მაგრამ ნუ თავისთავად არის ხო რაღაცა შეიძლება გრამობით ვიკლებ ჯერჯერობით არა და წინ ძალიან დიდი გზა მაქვს გასავლელი მეგობრებო ეს არის ჩემთვის არის ძალიან დიდი ტრავმა იმის იქიდან გამომდინარე რომ ცხოვრებაში არ ყოფილვარ ამ წონაზე არასოდეს ახალგაზრდობიდან მოყოლებული ეს არის პირველი შემთხვევა როცა მე ვფიქრობ რომ დეპრესია მქონდა სამსახურის მერე რომ ყველაფრის გადახარისხება მომიწია და რომ ჩავჯექი რასაც ქვია უმოძრაობამაც კი არა ამან ძალიან დიდი როლი ითამაშა ანუ ფაქტიურად ენერგიას ვეღარ ვხარჯავდი რა იმ ტემპში როგორც ვხარჯავდი იქ სამსახურში და იმიტომ არ არის კარგი ანუ ესეთი სტრესით და ესეთი გადატვირთვებით ალბათ ორგანიზმი რაღაცნაირად გადაეწყო და სადღაც დაახლოებით ეს ზაფხულისთვის რომ კარგ ჩვეულებრივ წონაზე ვიყავი და იმის წინ კიდე ანუ უფრო ადრე დაკლებულიც კი ვიყავი და მე ვდევნებდი და როგორ დაიკელი წონაში და როგორ გიხდება და რაღაცა და ანუ აი ზუსტად ესე იგი რომ სამსახური და რომ წამოვედი და რომ მას ვქენი აი ტემპებში რაღაცა სასწავლო ტემპებში დავიწყე მომატება წონის და ნუ თავისთავად ხერხემალზე დამაწვა მეგობრებო არ დაიჯერებთ და ესე იგი ზაფხულიდან რაღაც 3 თვის თუ 4 თვის განმავლობაში 20 კილოგრამი მოვიმატე და არ გეგონოთ რომ რაღაცა განსაკუთრებულად ვიყვებებოდი და რაღაცა შევცვალე რაღაცა ჩვევებში არა ჩვეულებრივად როგორც იყო უბრალოდ რეჟიმი ამერია თავისთავად ახლა გვიან მიწევდა ანუ საკვების მიღება და მე ხო თავისთავად გავასწორე და თუ გახსოვთ რომ დავიწყე ეს ჯანსაღი საკვები 12 საათის 3 და 6 და 6-ის მერე რომ აღარ მივირთმევდი მე ცოტა გადავწიე 6 საათი და მოკლედ მაინც თეთრ პურს გადავეჩვია მოდით ასე ვთქვათ ახალ მივირთმევ უკვე კარგი ხანია და როგორც ჩანს მე გლუტენზეც მაქვს ალერგია ქვია თუ როგორც ქვია რა მოკლედ ვატყობ ჩემ თავს
და ეხლა ხანს იყო რაღაცა სოსო ტოსტები რო გააკეთა, დედაო შენც გაიკეთებოდა, ხო კარგი მეთქი და აი რომ მივირთი იმის მერე ისევ რაღაცა აი სიბჟავე ხო აღარ მქონდა ამდენი ხნის განმავლობაში და აი და ისევ რაღაცა დამეწყო და დღეს ისევ მეგობარი ბორჯომი ამოვიტანე, იმიტომ რომ ერთადერთი ეს არის, რაც ანუ შვებას მაძლევს, თუმცა სოდიანი წყალით, მაგრამ სოდიანი წყალს ისევ მირჩევნია ხოლმე. ხო და თავისთავად ახლა ისევ დავიცავ, მკაცრად მირჩევნია ვიშიმშილო ღამე და არ მივიღო არაფერი, ვიდრე ის ერთი ლუკმაც რო იყოს და მე თავბედი მაწყევინოს. დღეს ცოტა დამომიწია მეგობრებო, მაგრამ რა ვქნა ახლა ტორტი ეს ტორტი ნიკას ნაჩუქარი ტორტი კიდე მაცივარშია და უბრალოდ გული იმაზე დამწყდა, რომ ჩემთან ერთად მინდოდა რომ ნიკასაც მიერთვა ეს ტორტი და რას ვიზამთ ესეა. ხო და მოკლედ ვიჯექით, ვილაპარაკეთ, რაღაცები გავიხსენეთ, ვიცინეთ. მინდოდა ახლა ვიდეოს ის, მაგრამ ახლა დედას არ უნდა ახლა ესე არ გამოვიდოდა რა, ძალიან ბევრი ეს მომიწევდა რა, ხლაფორთი იქ ბლურის დადება, აქეთ იქით და რაღაც ეგეთები და ნამდვილად ესე ძალიან პატარა ესე ვიწრო წრეში მე, დედა, ვანდა, სოსო ესე ჩვენ ვიყავით მარტო 4. ტრადიციული ის არის რა, მოკლედ სულ ესეა ხოლმე. შარშან იყო თუ როდის იყო, მარტო დედა მოვიდა და რატომღაც რაღაც ველოდებოდი რომ დედა მომიტანდა ყოჩი ვარდებს, იმიტომ რომ ყოველ დაბადების დღეზე სულ ესე პატარა თაიგული მოაქვს ხოლმე და თუ დღეს რაღაცნაირად ეთყობა ვერ მოახერხა, რაღაცა გვიან გამოვედითოთ რაღაცა და ეთყობა აღარ იყო იქ ახლოს და ესეთი ამბები. ხო და ну, კმაყოფილი ვარ, რა თქმა უნდა, დღევანდელი დღით, იმიტომ რომ ფიქრის ის არ მომეცა რა, ღრმად ჩაფიქრების რაღაცებზე და თან წუხელი ისეთი უცნაური სიზმრებით დამესიზმრა. ძველი მეზობლები, ჩვენი თაობის, ანუ ჩემი და ვანდას თაობის მეზობლები, მეგობრები, რაღაცა უცნაური სიზმარი იყო ისეთი, უცნაური გაგებით რაღაცა სხვა ტერიტორიულ სხვა ადგილები იყო. თან ცოტა გული დამწყდა ამ სიზმარზე, იმიტომ რომ ის ანუ მეზობელი, რომელიც დამესიზმრა ერთ-ერთი რა, ჩემი ანუ ისიც ჩემი ასაკის არის და დიდი დრო არ არის, რაც გავიდა, რაც გარდაიცვალა რა, მოკლედ ძალიან ცუდი ამბავია. ერთად გავიზარდეთ და მოკლედ სიზმარში მაინც ვხედავთ რა. ხო და ესეთი ამბები. მე ვანდამას რაღაცა მეცო ესეთი რაღაცები დამესიზმრა, იმასაც რაღაცა მეზობლებთან დაკავშირებით, დედასაც, ნუ რა იყო, რა ხდებოდა, ვერ გავიგე. არ გიკვირთ რომ გამოვაცხე სიზმარი 5 საათის განმავლობაში დილას დაძინებული. თუმცა მქონია ესეთი ისიც რომ აი სამსახურიდან რომ მოვდიოდი ძალიან დაბალი და ის რაღაცა 9 საათი თუ 1 საათი რომ ჩამძინებია, მაშინაც კი დამსიზმრებია ხოლმე სიზმარი. ეს ამოვიღო, თორემ ძალიან მუქია ხოლმე მერე. ის ვანდას მოცემული ჩაი დამთავრდა და ეხლა ეს გრინფელდი. ამას ესე ვყიდულობ ხოლმე ჩვენთან მაღაზიაში ცალობით. დღეს ანუ რო გავიღვიძე რა, მაშინ უკვე ტორტი რო ამოვიტანე, კურიერს რო გამოვართი, აი მაშინ აბდექი ჩავედი და მეთქი ჩაის ვიყიდი თქო და ამოვიტანე ჩაი. პური რაღაცები, ანუ რასაც ყოველ დღე ჩვეულებრივად ყიდულობ ხოლმე და ხო და ესე მეგობრებო, ცივა, მართლა ცივა სახლში, ახლა ვერაფრით ვერ გავიხადე და კომბოსტოსავით კიდე არ მინდა ახლა ესეთი ჩაცმო და სოსო, იცით რას მეუბნება? აი, ზოგს გაგეცინებათ და ზოგს არ გაგეცინებათ. ისო მე უნდა გავკაჟდეო
რა დრო მოდისო არავინ არ იცისო, ისო მოიცა როგორ თქვა, ეს გლობალური დათბობაო გამოიწვევს. ნუ ხო, ხუმრობითაა თუ რაც არის, ხო ამბობ ეგეთ რაღაცას, რომ გლობალური დათბობაო გამყინვარებას გამოიწვევსო და ვიდრე არ შეუშინდებიო მეო რა, ანუ მაისურში ზის ეხლაც. არ მცივაო, ხო, ნუ და აი ზაფხულში რომ ძალიან დაცხება, ძალიან მაინტერესებს მე როგორ მოიქცევა. ვენტილატორთან, ხო. ხო, აი ესეთი ამბები გვაქვს მეგობრებო. კიდევ ყველას დიდი მადლობა. ხო, არ დამავიწყდეს კიდე. ჩემ პატარა დაიკომაც აი ეს როგორ უნდა დამივიწყებოდა, ხო? აი რა მემართება? აი შინაურ მოდელსო შენდობა არაა, ხო? ტყუილად თქვი არ არის. ხო და ნინო მეუღლესთან ერთად 2-3 დღეს უკან ჩაგვირიცხა თანხა და მოკლედ ის იყო რომ დამეხმარა რა ეს კრედიტის იმაზე რა ანუ ნაწილის გასტუმრებაზე იმიტომ რომ ხო ანუ YouTube-ის ხელფასის იმედათვა რა ამ თვეში და მოკლედ ძალიან ბევრი რო არ გამომსვლოდა რა პროცენტები ყოველ გადაცილებულ დღეზე რა 12-ია მოკლედ ის 12-ში ხდება და მე უკვე ის არის ყოველ დღეზე როდესაც ანუ მთლიან თანხას დავდო ყოველ დღეზე კიდე პროცენტი ემატება რა ხო ისევ ჩემ პრობლემებზე ვსაუბრობ ხო და მოკლედ მოგვარებულია ყველაფერი დიდება უფალს მადლობა თქვენ ჩემო კარგებო ჩემო თბილებო ღმერთი გაგახარებთ აი ნახავთ იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი რაღაცა კვალოთ არ რჩება მეგობრებო კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და მოკლედ ხვალამდე გაგვეცეთ აბა